საქართველოს ხელისუფლების მიერ მტრად შერაცხული ალექსანდრე ებრალიძე 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობას გეგმავს სანქტ-პეტერბურგში მოღვაწე წარმოშობით ქართველი ბიზნესმენი, რომელსაც საქართველოს მოქალაქეობა არ აქვს, ამბობს, რომ სამშობლოში დაბრუნება სურს. ახლა კი ქვეყნის პირველი პირის ჯერია, რადგან მისი გადასაწყვეტია მისცემს თუ არა მას მოქალაქეობას. პრეზიდენტი ებრალიძე ნახეთ ირაკლი ჩიხლაძის სიუჟეტში. არ ვაპირებთ პარტიის შექმნას, ახალ პარტიის შექმნას. Radgam ვფიქრობთ, რომ პარტიის შექმნა, ახალი პარტიის შექმნა, ეს იქნება ოპოზიციის კიდევ უფრო მეტი დაქუცმაცება. Alexandre Ebralidze mes ganchadeba sharshan gaaketa ganchadebidan 1 tsqlis shemdeg ki sakartvelos khalkta msoplio kongresis prezidentma sakartvelos prezidentobis survili ofitsialurad gamotkva. Rusetis dedakhalakshi gamartul preskonferentsiaze Ebralidze saprezidento programis mtavar miznat egret tsodebul samkhret osetsa da abkhazettan urtiertobebis aghdgena daasakhela. Ჩვენ შევქმნით მონიტორინგის ჯგუფი საქართველოს კონსტიტუციის ფარგლებში ჩვენ გავიმარჯვებთ საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებში. საქართველოს ხელისუფლებას ჩვენი ეშინია. Ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით სხვა საფუძველი იმისა, რომ მე როგორც ქართველს დაბადებულ საქართველოში უარი მითხრან მოქალაქეობის მიღებაზე არ არსებობს. Peterburgeli biznesmeni samshobloshi dabrunebisa da sakartvelos umaglesi khelisufalis savardzlis khelshi chagdebis survils armalavs. Fakti archevnebamde tselitsad nakhvrit adre Ebralidze saprezidento programats aks da pulits, romelsats dabrunebis shemtkhvashi kveqanashi dakharjavs. Garzmunebt, rodesats khmis mitsema demokratiuli da pharuli ikneba, opozitsias mediashi sakutari azris gamotkmis shesadzlebloba miechema, situatsia mkvetrat sheitsvleba. Მე მინდა მივიდე ჩემი კაპიტალით და შევცვალო ეს სიტუაცია. კორუფციასთან დაკავშირებით არსებობს ბევრი შეკითხვა. საერთაშორისო ექსპერტების ანალიზი ცხადყოფს, რომ კორუფცია ხელისუფლების მაღალ ეშელონებამდე ავიდა. Ხელისუფლება ებრალიძის ამბიციებით მოხიბლული არ არის. მართლ პარტიაში ფიქრობენ, რომ რუსეთთან დაკავშირებული ყველაპირი, ვისაც პოლიტიკაში მოსვლა სურს, პუტინის აზრის გამტარებელი იქნება. პარლამენტის წევრი ნუგზარ ციკლაური ებრალიძის განცხადებას არასერიოზულად აფასებს და მას ქვეყნის კანონმდებლობას ახსენებს. ბოლო სამი წლის განმავლობაში კანდიდატი უნდა ცხოვრობდეს საქართველოში. შეუძლებელია, რომ ალექსანდრე ებრალიძე განიხილოს ადამიანმა ოდნავ მაინც სერიოზულ პოლიტიკურ ოპონენტად. მართველი გუნდის წევრები ალექსანდრე ებრალიძის მსგავსად საქართველოში რუსეთის ინტერესების გამტარებლად მიიჩნევენ ზურაბ ნოღაიდელსაც, რომელიც სანქტ-პეტერბურგში მოღვაწე ბიზნესმენის საპრეზიდენტო ამბიციებს ჩვეული რეაქციით შეხვდა. Ვისაც სურს საქართველოს პრობლემების მოგვარებაში მონაწილეობა მიიღოს, ის დღეს უნდა იყოს საქართველოში. დღეს. 2013 წელს კი არა, 2018 წელს. Კიდევ ერთი ოპოზიციონერი, ვინც მოსკოვში გახშირებული ვიზიტების გამო მთავრობის კრიტიკა არაერთხელ დაიმსახურა, კახა კუკავა. თავისუფალი საქართველოს ლიდერმა სახელისუფლებო გუნდი სანქტ-პეტერბურგში ებრალიძის მიერ გამართულ კონგრესში მონაწილეობითაც გააღიზიანა. კუკავას აზრით, პეტერბურგელმა ბიზნესმენმა კარგად იცის, რომ პრეზიდენტი სააკაშვილი მას საქართველოს მოქალაქეობას არ მისცემს. ამიტომ არ გამორიცხავს ებრალიძემ არჩევნებში რომელიმე ოპოზიციური პარტია დააფინანსოს. Ბოლო შეხვედრა, რომელიც მქონდა მე მასთან და უпроსწორად კონგრესზე, რომელსაც მე ვესწრებოდი, ბატონმა ებრალიძემ გააკეთა განცხადება, რომ ის აპირებს არა თვითონ მაინც და მაინც არჩევნებში მონაწილეობას, არამედ ის აპირებს დაუჭიროს მხარი იმ საპრეზიდენტო კანდიდატურას ან საპარლამენტო ბლოკს, რომელიც იქნება ყველაზე უფრო მისაღები ქართული საზოგადოებისათვის. Თუმცა ამ ეტაპზე ავხდენილ ოცნებად მხოლოდ ებრალიძის საპრეზიდენტო ამბიცია როდიჩანს. ნაკლებად სავარაუდოა კახა კუკავას იმედები გამართლდეს და რუსეთში მოღვაწე ქართველმა ბიზნესმენმა საპრეზიდენტო არჩევნებისას რომელიმე პოლიტიკური კანდიდატის თუ პარტიის საარჩევნო კამპანია ღიად დააფინანსოს. არჩევნებისთვის განკუთვნილი რუსული ფული საქართველოში არალეგალური გზით შემოტანის შანსები კი ფაქტობრივად ნულის ტოლია.